კაცი მოკვდა ან მოკლეს. რა იშვიათი ამბავი ეს არის, რომ დიდი და პატარა შესძრას. რამდენი ათასი კაცი ხვდება ყოველ დღე, ყოველ საათს, მაგრამ მრავლის მრავალს ყოველსაც არ ვათხოვებთ ხოლმე. ვინ არ კვდება? ვინ შერჩენია ამ წუთის სოფელს საუკუნოდ? ადამიანის სიკვდილის შვილია და თუ ვინმე ხვდება, თუნდაც სხვისი ხელითაც, აქ რა არის უცნაური ან საგვირველი? ყოველი კაცი ბედნიერებისათვის იხრწვის, მაგრამ ყოველს კაცს მიჩნეული არ აქვს თავის საკუთარ ბედნიერებად სხვისი ბედნიერება. ამ გაერთიანებისათვის დიდი ხიდის გადებაა საჭირო. ყოველ კაცს არ მოეკითხება. როცა ამის თანაკაცი სამუდამოდ მიდის, თითქოს ჩემი და თქვენი წილად ხდომილი სინათლე მზისა თან მიაქვს, თითქოს მასთან ერთად ჩვენ საკუთარ ბედნიერებასაც ვკარგავთ. და ამის შემდეგ რაღა საკვირველია, რომ მივტირით ამ დაკარგულ ბედნიერებას. იგი დამზერდა, საიდამახარ, რამ მოგავლინა? ჰოი, საკვირველო კაცო, მითხარი, რად დაგიგდია შენ შენი ბინა და ამ მთაზედ რისთვის ხარ მდგარი? და რა ვთქვი ესა მსწრაფლვე მომესმა იმა მოხუცის დიდებული ხმა? მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთან, მე ვარო შენი თანამდები უკვდავი სული. როგორ შევაკრები მე ჩემს ქვეყანას და როგორ შემეყარება იგი მე? რას მეტყვი მე ჩემს ქვეყანას ახალს და რას მეტყვის იგი მე? ვინ იცის, იქნება მე ჩემმა ქვეყანამ ზურგი შემოქციოს, როგორც უცხონია და გზით გადარგულსა და აღზრდილსა. და იმ სიტყვით გულის კივილი მოურჩინა
დაბდომილი აღმოადგინა. უნგეშის უნგეშინი ოფინა. მტირალს ცარემლი მოთმინდა. მუშაკ შხომა გაუადვილა. Да ის თითოეული ნაპერწკალი, რომელიც არ შეიძლება რომ ყოველ კაცში არ შემოხვდეს. ერთი ცეცხლად შევაგრო ჩემის ქვეყნის გაციებულის გულის გასათბობად. შევძლებ კი. შევძლებ გასაგონის ღვიძლის სიტყვის თქმას. 1861 წელს, ჯერ კიდევ პეტერბურგში ყოფნის დროს, ილია ჭავჭავაძე ჟურნალ „ცისკარს“ დასაბეჭდა უგზავნის კრიტიკულ წერილს. ორიოდე სიტყვა თავად რევა შალვაძის ერისთავის კოზლოვიდან შეშლილის თარგმანზედა. გვიკვირს კაცმა, როგორ უნდა გაიმეტოს თავის დედმამის ენა ისე, როგორც თავად ერისთავს გაუმეტნია. რომ არ ყავდნენ რუსთაველი, ალექსანდრე ჭავჭავაძე, ნიკოლოზ ბარათაშვილი, გრიგოლ ორბელიანი კიდევ, ხო? რომ ყვანან? რატომ არ ავსწავლობთ იმათ მშვენიერ ლექსებში, მშვენიერ ენას? დაუდევნელები ვართ ქართველები და სწორედ ეგ მოგვიღებს ბოლოს. თუ კაც რუსულიდან თარგმნა უნდა რისიმე, პუშკინი, ლერმონტოვი, გოგოლი როგორ უნდა დაავიწყდეს და მივარდეს წირპლიან კაზლოვსა? ეგ პირველი სადებიუტო წერილი ნამდვილი ყუმბარა იყო. მისმა ძალაფეთქებამ თავზარი დასცა მთელ მაშინდელ მწერალთა კრებულს. ძირანდეში არყია დაგუბებული, ხავსმოკიდებული სალიტერატურო ჭაობი და დიდი მითქმა მოთქმა, დიდი ალიაქოთი გამოიწვია. ქალბატონი ბარბარე ჯორჯაძისა, თუ ენას სახავს სახმრთოდ, როგორ შეურევს ამ უშვერს მორყნილსა და ბიჭბუჭების სიტყვებსა? წირპლიანი, მორახუნენი, აგანგალა, განგალა და სხვა. მე მრცხვენიან ამ საძაგელის ლექსების განმეორება. თავადი რევას ერისთავი. მამული, სარწმუნოება და ენაო, მეოთხეს კი ივიწყებს ჩვენს წინაპართაგან ნანდერძევს, ზრდილობას, ვაი დარბაისელთა მოწყვეტას. თავადი გიორგი ბარათაშვილი. უფალი ჭავჭავაძე შეემზადა პეტერბურგში, როგორადაც დონ კიხოტი. მარცხენა ხელში იპყრა ფარის მაგივრად ბელინსკის ტომები, მარჯვენაში ლექსიკონი უსწორო სიტყვებისა და ესრედ დაიარაღებული გამოილაშქრა საქართველოზე, რათა ძალდა ძალა ეღო დაფნის გვირგვინი. თავადი სარდიონ ალექსი მესხიშვილი. დახჭურული სარკაზმებით გულადად გამობრძანებულ ხართ ქართული სიტყვიერების სარბიელზე. მე კი ჩემის მხრივ უკაცრავად თუ არ გახლდები, ამას მოგახსენებთ, რომ უმჯობესი იქნებოდა მაგისთანა სუსტი ფარხმალით არ გამობრძანებულიყავით. როგორ უნდა გავსწორდეთ თუ ჩვენი სიმრუდე არ გვეცოდინება? მე და ორიოდე კაცი მოიძებნებოდეს საქართველოში, რომ ჩვენი ბოროტება აღწეროს და დაგვანახოს. აბა ის იქნება ნამდვილად საქებარი მამულის მოყვარე. ჩემო კალამო, ჩემო კარგო, რად გვინდა ტაში? რასაც მსახურობთ, მას ერთგულად კვლავ ვემსახუროთ. ჩვენ წმინდა სიტყვა უშიშარად მოვფინოთ ხალხში, ბოროტ საკლავად, მათ სულთხთომის სეირს უყუროთ. თუ კაცმა ვერცნო ჩვენი გული, ხომ იცის ღმერთმა, რომ წმინდა არის განზრახვა და სურვილი ჩვენი? აგვიყოლია სიყრმიდანვე ჩვენ ქართულის ბედმა და დაეგვძრახონ, ჩვენ მის ძებნით დავლიოთ დღენ. როგორც კი ხმაგავარდა ილია ჭავჭავაძე ჟურნალის გამოცემას აპირებსო, ძველი ბანაკი შეიძრა და შეშინდა კიდეც. ჩვენი საქმე საქართველოს ხალხის ცხოვრება, მისი გამჯობინება ჩვენი პირველი და უკანასკნელი სურვილია. თუ ჟურნალს უნდა,
კეთილსვინდისიერად აღასრულოს თავისი ძნელი საქმე, უნდა თვალგაფაციცებით თანახვე საწინდელ ცხოვრებასა, რათა ყოველ აღმოშობილ ფაქტსა თვალი და გონება ატევნოს. ამ ძნელ საქმეში ჟურნალმა უნდა წარიმძღვაროს მეცნიერების სინათლე და ხელოვნების კალამი. ათასრვაასამოცდასამი წლის იანვარში გამოდის ჟურნალ საქართველოს მოამბის პირველი ნომერი. საქართველოს მოამბეში დაიბეჭდა პირველად კაცია ადამიანი, გლახის ნაამბობი, რამოდენიმე სურათი ყაჩაღის ცხოვრებიდან. აქვე გამოაქვეყნა ილიამ აჩრდილის ზოგიერთი თავი. მაგრამ ქართველნო, სად არის გმირი, რომელსაც ვეძებ, რომლისთვის წვსტირი? იგი აღარ ყავს, მის მოედანი ჯაგით ახვსილა, ვერანად ქმნილა, გმირის დამბადი დიდი საგანი თქვენში სპობილა და წაწყმედილა. საქართველოს მოამბემ სულ ერთ წელიწადს იარსება. იგი ცდილობდა პირდაპირ თუ არა გადაკვრით მაინც შეხებოდა სოციალურ და ეროვნულ პრობლემებს და ამის საშუალება არ მისცა. 1864 წლისათვის ჟურნალმა ითხოვა პროგრამის გაფართოება, მაგრამ უარი უთხრეს. ასეთ პირობებში სიცოცხლეს საქართველოს მოამბემ სიკვდილი არჩია. ჩვენ დავჩუმებულ ვართ და სვინდისისათვის კი არ გვიღალატნია. როგორც გონება ჩვენი სჭრიდა, გული გვიხმობდა, ისევ ლაპარაკობდით. როცა კი შეგვეძლო და კვლავაც ასე მოიქცევით, თუნდრომ ამით ჩვენს ჟურნალს ბოლო მოეღოს. ილია და მხევალი ღვთისა ღოლღა, სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა, აწდამარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. მამა უჩვენო, რომელიც ხარ ცათა შინა, მუხლმოდრეკილი ლმობიერი ვდგევარ შენ წინა. არცა სიმდიდრის, არც დიდების თხოვნა არ მინდა, არ მინდა ამით შეურაცხო მე ლოცვა წმინდა, არამედ მწყურს მე განმინათლდეს ცით ჩემი სული, შენგან ნამცნევი სიყვარული და აღმენთოს გული. მოამბის დახურვის შემდეგ ილია იძულებულია სახელმწიფო სამსახური ეძიოს. მე დანიშნულ ვიქმენ მომრიგებელ შუაკაცად დუშეთს 1868 წლამდე. ხოლო ამ წელს შემოიღეს სასამართლოს რეფორმა კავკასიაში და მე მომამდეს ასრულება მომრიგებელ მოსამართლის თანამდებობისა დუშეთსავე. ახლანდელი ჩემი წეული მდგომარეობა ისეთია, რომ წერისათვის ხანგრძლივი მოცალეობა არ მაქვს. და ამის გამო უხეირო და უნაყოფოდ მიდის ჩემი ორიოდე დღის ცხოვრება. ვფიქრობ თავი დავანებო სამსახურს, მაგრამ რით ვიცხოვრო? თუ სამსახურიდან გამოვა მხოლოდ იმისათვის, რომ ჟურნალი გამოვცე. თუ ორიოდ და სამიოდ რიგიანს მწერალზე დიმედი მექნება, მაშინ მე დავკრავ ფეხს, გადავარდები ბახტრიონ გალავანზე და
მაგრამ ილიამ დიდხანს ვერ მოახერხა ვერც კალაქსში გადმოსვლა და ვერც ჟურნალის გამოცემა. 1871 წელს საქართველოში უნდა ჩამოსულიყო მეფე ალექსანდრე მეორე. თავადაზნაურობაზე იმით ემზადებოდა მის შესახვედრად. მეფისათვის უნდა წარედგინათ ადრესი და ახალგაზრდათა ჯგუფის ზეგავლენით ეთხოვათ თბილისში უნივერსიტეტის გახსნა. მაგრამ უკანასკნელ წუთებში მაღალფენებს შეეშინათ ასეთი მოთხოვნისა და მის მაგიერ მეფეს თბილისში კადეტთა კორპუსის დაარსებას თხოვეს. ილიამ ძველი თაობის ბურჯების ამგვარი ნაბიჯი ერის ღალატად მიიჩნია. დუშეთიდან გამოგზავნილ გამოცანებში მკაცრად დაგმო ისინი და თვითეულ მათგანის დახასიათება დაამთავრა სიტყვებით. მაგრამ ერიც და ქვეყანაც იმას ფეხებზე ჰკიდია. ილიას კალამს ვერაც და გრიგოლ ორბელიანიც, რომელიც მაშინ თბილისის გენერალ გუბერნატორი იყო. არ გასულა რამოდენიმე დღე, რომ გრიგოლმა მისცა ილიას თავისი შესანიშნავი პასუხი. პასუხს მოყვა არანაკლებ შესანიშნავი პასუხის პასუხი. ჰე განუშელნო, უმადლო შვილნო, საუბედუროდ ცუდრო შობილნო, სადღაც მიმალვით, რას ხროტავთ, ხკნავით, დაბოროტებით რათას წყებთ მამათ? ჩვენ უჩინონი, თქვენ ჩინიანთა ბუზად გგონი ვართ. იქიდან ვკნავით სათქვენის მადლით, ხაფანგებ ქვეშე დამწყდეული ვართ. მათუ სწავლელთა, ცრურუ სთაველთა, სრულ წაგვიბილწე ზენა მდიდარი, ენა მაღალი, მის ძალა მადლი უწყალოდ წახდა უწმინდურთ ხელში. რა ენა წახდეს, ერი დაეცეს, წაეცხოს ჩირქი, ტაძარ საწმინდას. ტერობა ენის, არს მტრობა ქვეყნის, მაგაზრისა ვართ თანახმა ჩვენა. მაგრამ აგმობა, ენისა მტრობა, ბრალად ვიზდავდოთ ჩვენა თუ თქვენა. ის არ ხართ თქვენა, რომ ღვიძლიენა ბრძანებით დასთმეთ აღმოსაკვეთად. შიშით არც კარში და აღარც სახლში მას აღარ ხმარობთ თქვენ და სარცხვენად. თქვენგან გმობილი, თქვენდნით ლტოლვილი, ენა ჩვენს ქოხში ჩვენ შევაფარეთ. ავად თუ კარგად ჩვენ მას ვინახავთ და მის სიკვდილით არ გაგახარებთ. ბაზალეთისა ტბის ძირას ოქროს აკვანი არის და მის გარშემო წყლის ქვეშე უცხო წალკოტი ხვავის. იქნებ აკვანში ის ყრმა წევს, ვისიც არ ითქმის სახელი, ვისაც დღე და ღამე ხნატრულობს ჩუმის ნატრითა ქართველი. ჩვენს ქვეყანას სულ სხვა ტკივილი აქვს, სულ სხვა ფათერად ისდევს. ეს სხვა რამე ჩვენი დაცემულის ვინაობის აღდგენა, ფეხზეთ დაყენება და დაცვა ყოველის მოსალოდნელის ფათერაკისაგან. რომ ეგ ფათერაკი მოსალოდნელი იყო და დღესაც თავიდან არ აღწდენია, ყველასათვის ცხადზე ცხადია. სწორედ ამ ხანებში გაუჩნდა ჩვენს ქვეყანას დიდი საზრუნავი პრაქტიკული ხასიათისა. ეს იყო საადგილმამულო ბანკი. და ამ ბანკის ჯერ განხორციელების საქმე და მერე მის წარმართვისა და მყარნიადაგზე დაყენებისა მოინდომა თითქმის მთელი ძალღუნი ისეთი ძლიერი კაცისა, როგორიც იყო ილია ჭავჭავაძე.
ბანკი თავადაზნაურობამ დააწესა იმ განზრახვით, რომ მისგან შეწირული ფული მოეფინოს ჩვენს ქვეყანას. მაგრამ ისე მოეფინოს, რომ მაგ ფულის ერთი გროშიც არ დაიკარგოს. ფულმა ფული მოიგოს და ამოგებიდან უფრო ბევრი წილი ჩვენი ქვეყნის საჭიროებას მოხმართეს. ერთგულობითა და ერთსულობით მოვექცეთ იმ აზრს, რომელიც უდევს საფუძვლად ბანკის დაარსებას. გთხოვთ, შევერთეთ ერთის მშვენიერის, ჩვენ და ღირსეული სურვილი, რათა ერთმანეთ შევეტიოთ მსხვერპლის მიტანი ჩვენი საყოველთაო კეთილ დღეობისათვის, ჩვენი მრავალ ტანჯულის სამშობლოსათვის. ბანკის წმინდა მოგება მართლაც ღმარდებოდა საზოგადოებრივ დაწესებულებებს. თბილისის სათავადაზნაურო სკოლას, შემდგომ ქართულ გიმნაზიას, წინამძღვრიან ტკარის სამეურნეო სკოლას, ქართულ თეატრს, წერაკითხვის საზოგადოებას. ფშიძე იგონებს. ილიასა და მის თანამოსაზრეთავე წყალობით ჩაიყარა საფუძველი ძველი ხელნაწერების შემოგროვებისა და მათი დაუნჯების საქმეს. წერა კითხვის საზოგადოების წიგნსაცავის სახით. მერე საზოგადო ბიბლიოთეკას. ილიასა და მის ამხანაგთა მადლობელნი უნდა ვიყვნეთ, რომ ნელ-ნელა გაძლიერდა სიყვარული ამ საზოგადოებისადმი ქართველთა შორის. უხვი შეწირულება სარაჯიშვილისა, ხოღობერიძისა, გოგებაშვილისა, ხახანაშვილისა, ნაყოფია ამ სიყვარულისა. ცოდნა ანთებულ სამთელს აღგავს. ერთ სამთელზე დრომ ათას სხვა სამთელს მოუკიდო. სამთელს ამით არც ძალი დააკლდება, არც სიცხოვრე. პირიქით იმატებს კიდეც, რადგან ერთის მაგიერ ათასი სხვა სამთელი იმასთან ერთად დაიწყებს ლაპლაპს. ცოდნა სამთელს მარტო იმაში არ აგავს, რომ სამთელი როცა იქნება ჩაითვის და გაქრება ხოლმე. ერთხელ ანთებული ცოდნა კი თავის დღეში არა, მამიდან შვილზედ გადადის, შვილიდან შვილიშვილზედ, უფრო გადიდებული, უფრო გაძლიერებული. ათასრვაასამოცდაჩვიდმეტი წლის გაზეთ „ივერიას“ მოჰყავს ერთი ქართველი თავადიშვილის წერილი „შინაარსი“. მას თხოვნა გაუგზავნია რეალურ სასწავლებელში, რომ მისი შვილისათვის ქართული წერაკითხვა არ ესწავლებინა. გაზეთი აღნიშნავს ამ ფაქტს და დასცენს. ეს ერთი და ორი არ არის. მეტად ცუდი ნიშანი ამგვარი ულმობელი უარყოფა დედაენისა. კავკასიის სასწავლო ოლქის უმაღლესმა ხელისუფლებამ განიზრახა კალმის ერთი მოსმით სრულიად გაეძევებინა ქართული ენა სკოლებიდან. 1878 წელს სასწავლო ოლქის მზრუნველად დაინიშნა კირილე პეტრესძე იანოვსკი. ჩამოსვლისთანავე მან გამოაქვეყნა პროგრამა. Обучебном плане начальной школы среди туземного населения и о постановке в ней русского языка. იანოვსკი მოითხოვდა დაწყებით სკოლებში რუსული ენის სწავლება პირველი წლიდანვე შემოეხოთ. პირველ და მეორე კლასში ბავშვები ქართულ წერაკითხვასთან ერთად რუსულსაც უნდა დაუფლებოდნენ, რომ მესამე წელს ყველა საგანი მხოლოდ რუსულ ენაზე შეესწავლათ. გაზეთ „დროების“ რედაქციას იანოვსკისათვის პასუხის გასაცემად იაკობ გოგებაშვილისათვის მიუმართავს. მე მივუგე, საჭიროა უფრო
გამოჩენილმა და გავლენიანმა ქართველმა გასცეს პასუხი. მაგალითად, ილია ჯავჯავაძე. მოკლე ხანში დროების ფურცლებზე მართლაც გამოაქვეყნა ილიამ სტატია სათაურით ბატონ იანოვსკის წერილის გამო. დედაენა ცნობილია არამც თუ უკეთეს დაუცილებელ სახსრად, რომ სკოლამ თავისი დანიშნულება აასრულოს, არამედ უპირველეს საგნადაც, რომელიც ბავშვმა უნდა შეისწავლოს და იცოდეს. მაშასადამე, სკოლამ საზოგადოდ და საერომ საკუთრივ ექსამსახური უნდა გაუწიოს ერსა. აკვარებულა მდელო, აკვარებულა მთები, მამულო საკვარეო, შენ როზღა აკვავდე. ჩვენ რომ ეგრე დაჟინებით და უკან დაუხეულად თხოვოთ დედაენისათვის სრულს და დაუბრკოლებელს გზას სასწავლებელში, ეგ მარტო დედაენის სიყვარულით არ მოგდის. თხოვოთ და ვნატრულობთ იმიტომაც, რომ დედაენო გონების გახსნა ბავშვისა ყოველად შეუძლებელია. მაშინ სკოლა გონების გახსნის სახსარი კი არ არის, გონების დაჩაგვრისა, დახშვისა, გათახსირებისა და განაეს სასურველია ვისთვისმე. საგურამოც მოაშურებდა ხოლმე ილია, როცა კი თავისუფალი დრო ჰქონდა. მესამე სართულზე მყუდროდ მოწყობილ ამ პატარა კაბინეტში განმარტოვდებოდა, ისვენებდა, იშუშებდა ტკივილებს. აქ მისი შემაწუხებელი აღარავინ იყო და ილიაც განდეგილივით ეძლეოდა თავის საყვარელ გულის თქმას, ფიქრსა და დომელს. როცა წუხილი მჩაგრავს უწყალო, კაცთან არილტვი მისგან ქარვებად, მყის თავის თავად ლაღი უბრალო, სიმღერა მორბის ნუგეშ საცემად და იმ სიმღერას ჩემს წუხილს ვანდო. ის ჩემებრ არის სევდით ბურვილი, მის მწუხარ ხმებში ჩემს გულის ხმას ვცნობ და მევე მიყვარს ჩემი წუხილი. ილიასა და მის თანამებრძოლთა თაოსნობით 1869 წელს აღსდგა ქართული მუდმივი დასი. მომდევნო წელს კი დაარსდა დრამატული საზოგადოება, რომლის შეუცვლელი თავმჯდომარე სიცოცხლის ბოლომდე ილია ჯავჯავაძე იყო. ჩვენ სცენას ორ ღვაწლ სავთხოვდით. პირველი, რომ მართლა გამწმენდელი იყოს ჩვენი ცხოვრების, ჩვენი ჭკუისა და გონების განმანათლებელი და მწვრთნელი. და მეორე, იგი უნდა იქნას იმ ადგილად, სადაც ჩვენი ენა ფეხზეთ უნდა წამოდგეს, თავის მშვენებითა და სიმდიდრითა. 1882 წელს თბილისში დაიდგა დავით ერისთავის სამშობლო. საზოგადოება დიდი აღტაცებით შეხვდა ამ სპექტაკლს. როდესაც სცენაზე გაშალეს ქართული დროშა, მაყურებელი ფეხზე წამოდგა და ოვაციით მიეგება ქართველი ხალხის ეროვნულ ემბლემას. ათასრვაასოთხმოსდაორ წელს გაზეთ მოსკოვსკიე ვედომოსში გამოქვეყნდა ცილისწამებითა და ცინიზმით აღსავსე წერილი, რომელიც ქართულ სცენაზე სამშობლოს დადგმას ეხებოდა. მე ხელთა მოქვს ამ წერილის თარგმანი, რომელიც გაზეთმა დროება იმავე წლის 28 ნომერში დაბეჭდა. ყველაზე საშიშარი და საღიზღარი ბეზღობა ის ბეზღობა, რომელსაც საგნად თემი ერეხა, ნამეთნავად იმისთანაერთად,
რომელიც შემთხვევისა გამო სხვისა და სხვისა ყოველ გონეს მოკლებულია რომ თავი იმართოს თავის გულისნადე სულის ყურულის საქვეყნოდ გამოთქვა ამის დანაერის წინაშე ერთი გაცვეთილი მაბეზღარი უფრო შემძლებელი და ხონიერი ვიდრე მთელი იმიტომ რომ მაბეზღარს ყოველივე იარაღი ხელში აქვს და დაბეზღებული კი იარაღი აყრილია აქაურ ახალგაზრდა პატრიოტებზე, რომლებიც მსურველნი არიან, რომ ყველაფერი თავისი მშობლიური მიმკვდარი განაახლონ, ამ პიესამ დიდი დახტაცებით შთაბეჭდილება მოახდინა. ავტორი ხელით აყვანილი გამოიყვანეს თეატრიდან. უამრავმა ხალხმა მიაწია ის შინამდის, ამ ტალახში და თოვლში, ბენგალის ცეცხლით, დახტაცებული ყვირილით. რა საკვირველია, რომ ჩემი უფრო მიყვარდეს. ჩემსაც უფრო შემხაროდ. ჩემი უფრო მიანებოდეს. და ჩემსაც უფრო ხელს უწყობთ. გული ადამიანისა ფიცარი ხომ არ არის, რომ ერთი წაშა და მის მაგიერ სხვა რამ გასწელა. გრძნობა თავისიანი სიყვარულისა ისეთივე ძლიერია, ისეთივე მკვიდრია, ისეთივე ბუნებრივია, როგორც სიყვარული მამაშვილური, დედაშვილური. ვერა ძალი მაგ სიყვარულს ვერ ამოყვეთს ადამიანის გულიდან. ყოველივე იარაღი მის წინაშე უქმნი. გენენება ხარჯი, რომელიც ამ პიესის დასადგმელად მოსვლიათ. მაგრამ გონია ხარც გამოვლენ. თუ დეკორაციებს, ტანსაცმელ და ქართულ დროშებს, აქაურ გოთფროას ცირკს მიხედიან. ეს დროშა, რომელიც სასვები და პატივით უტარებია იმოდენ ახალს ქართველს. ეგ დროშა, რომელიც წინ დახვედრია მოზღვაებულ თათრობას და მუსლიმანობას, ძლევამოსილებით ომიდან გამოუტანია და დაუმკვიდრებია კავკასიაში. ეგ დროშა, რომელსაც აწმინდელი ქართველი იმავე ვაჟკაცობით და თავგამომეტებით თან გაჰყოლია და რუსებთან ერთად სისხლიუნთხევია მამულისათვის. დღეს საცირკოდ გაგვიხადა ვიღაც კორესპონდენტმა და ბატონმა კატკოვმა ბანი მისცა. უჩვეულებრივმა გრძნობა მართებულობისამ არ შეაყენა ბატონი კატკოვი. იმას მაინც უნდა მოხვიდებოდა, რომ უპატიოდ ხდის მთელ ფერს, რომელიც შეთფარვია რუსეთს მარტო თავის პატიოსნების და ღირსების დასაცველად. ბარბაროსიც კი არ იკადებს, ეგრეთ გაუპატიურებას თემ სერის. ჩვენის თანა დაბრიყვებული, გაბალღობეთ მიჩნეულიერი, ჩვენის თანა სახელგატეხილი ძნელად თუ სხვა მოიპოვება დედამიწის უკზე. ვინც გნებავთ, ან სეთგვაბოდებს, ან გუქელავს და მიწასთან გვასწორებს, ლამის კავკასიის ქეთსაკეთ ჩვენი ხსენება გააჩანავო, ქართველების სახელი დედამიწის ზურგიდან აღგავო და ჩალასავით ქარს გაატანო. თითქო არც ოდესღაც ყოფილვართ, არც დღესა ვართ. და 4 წელიწადი ერთად ვცხოვრობთ. და თუ ჩემი საძაგელი ხასიათი ვერ იცანი ჯერაც, განა არიცი რომ თუ მეწყინა რამე, გულში ჩავიხვევ ხოლმე და შუბს აღარ გავხსნი არავის წინ, ვინემ გულიდან ჯავს არ გადავიყარი. ღმერთს ჩემთვის ალერსის ნიჭი და უნარი არ მოუცია, და როცა მეტი გზა არ არის, რომ ალერსიანი სიტყვა უთხრა ვისმე, მე თვითონ წითლდებ. ათასრვაასოთხმოცდაექვსი წლიდან ილიამ თავისი ჟურნალი „ივერია“ გადააკეთა ყოველდღიურ გაზეთად. დაწყებული ამ დროიდან 11 წლის განმავლობაში ივერია იყო ერთადერთი ყოველდღიური ქართული გაზეთი საქართველოში. გრიგოლ ყიფშიძე, ივერიის მუდმივი თანამშრომელი, იგონებს გაზეთის პირველი ნომრის გამოსვლას.
ახალი წლის წინაღამეს თლად თანამშრომელნი, ჩვენი მწერლები და საზოგადო მოღვაწენი სულ ერთად იყვნენ თავმოყრილი ილიასთან და შუაღამემდე ელოდნენ პირველი ნომრის გამოსვლას. ჩვენის ფიქრით ერთი არსებითი და უდიდესი ნაკლულოვანება ძველის წესებისა ის იყო, რომ ეროვნების საჭიროებანი და სახელმწიფოსი ერთმანეთში გარჩეული არ იყო. ყოველისფერი სახელმწიფოს ანაცვალეს და ეროვნებას გზა შეუკრეს, თუმცა სახელმწიფოს ჭეშმარიტი ვითარება ამისთანა მსხვერპლს თავის დღეში არ ითხოვს, რადგანაც ეროვნება და სახელმწიფო ადვილად მოსათავსებელნი არიან ერთმანეთში და საცილობელი არა აქვთ რა. ყოველივე წყობილება, რომლის ძალითაც მოქმედობს მთელი კაცობრიობა, იმიტომ არის შემოღებული, რომ ადამიანი რამოდენადაც შესაძლოა ბედნიერი იყოს. დროთა მიმავლობაში ზოგან საქმე ისე წარიმართა, რომ სახელმწიფო მიმძლავრა და სრულიად დაიმორჩილა საზოგადოება საერთოდ და ადამიანი ცალკე. ყველაფერი თვითონ მოთალა და საზოგადოება და ადამიანი ცარიელზე დასვა. ერთი უწმინდესი და უდიდესი მოვალეობა და საგანი ყოველ საზოგადოდ მომქმედ ძალისა და ლიტერატურისა ცალკე ის არის, რომ იმყოფამდე მიაღწევინო სახელმწიფოს, საზოგადოებას და ადამიანს, რომ ერთმანეთში თითოეული მათგანი სრულის კუთვნილის უფლებით და მოვალეობით მოათავსოს. ჩვენ ერს 2000 წელიწადი უცხოვრია ისტორიული ცხოვრებით, ბევრი მაგარი და ბევრიც უარგისი ქვა ჩაუდგია იმ საძირკველში, რომელზედაც დღეს ჩვენი აწმყოა დამყარებული მერმისის ამოსაგებად. რომელი ეს სიმაგრე ჩვენი ცხოვრებისა და რომელი სიფუყე და სისუსტე, ამას ხსნის და გვითარგმნის ხოლმე მარტო ისტორია. და თუ იგი დავივიწყეთ, მას დაგვივიწყნია ჩვენი ცხოვრების სათავეც, ჩვენი ცხოვრების ფესვი, ჩვენი ცხოვრების საძირკველი. და თუ ასეა, რაღაზეთ უნდა დავამყაროთ ჩვენი აწმყო, ჩვენი მერმისი. რა არ გადაგხედიე თავს, რა მტრები არ მოგვსევია, რა ვაივაგლახი, რა სისხლის ღორა, რა ღრჭენა კბილთა არ გამოგვივლია, რა წისქვილის ქვა არ დატრიალებულა ჩვენს თავზეთ და ყველას გაუძელით, ყველას გაუმაგრდით. შევინახეთ ჩვენი თავი, შევირჩინეთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მიწა-წყალი. ლანგთემურებმა ჩვენ საკუთარ სისხლში გვაბანეს და მაინც დავრჩით და გამოვცოცხლდით. შაჰაბაზებმა ჩვენი სკმილით გვაგლეჯინეს ჩვენი წვრილშვილნი და მაინც გამოუბრუნდით, მოვსულიერდით. აღა მაჰმად ხანებმა პირქვე დაგვამხეს, ქვა ქვაზე დარდაგვიყენეს, მოგსრნეს, მოგვჟლიტეს და მაინც ფეხზე წამოვდეგით, მოვშენდით, წელში გავსწორდით, გაუძელით საბერძნეთს, რომსა, მონღოლებს, არაბებს, ოსმალ თურქებს, სპარსელებს, რჯულიანსა და ურჯულოს და დროშა ქართველობისა, შუბის წვერით, ისრით და ტყვით დაფლეთილი, ჩვენ სისხლში ამოვლებული, ხელში შევირჩინეთ, არავის წავაღებინეთ, არავის დავანებეთ, არავის შევაგინებინეთ. ცოდვა არ არის, ეს დროშა ეხლა ჩრჩილმა შესჯამოს. ცოდვა არ არის, ეს ერი მოსწყდეს. ცოდვა არ არის, ეს ლომი კოღომ საბუდრად გაიხადოს. ცოდვა არ არის, მელატურამ გაღრღნას როგორც მძორი, როგორც ლეში. დროჟამი ამას გვიქადის.
ყემინდორი, თაბარი, მიწაწყალი, ჰავა-ჰაერი იმისთან აქვს, რომ რა გინდა სულო და გულო არ მოიხვეჭო, არ იშოვო, არ გამოიყენო. აქ ჩიტი ზრძეს რომ იტყვიან, ისიც იშოვება, ოღონდ ხელი გასცა, გაისარჩი, იმხნევე, მუცელსა და გულთათქმას ბატონად ნუ გაიხდი. იცოდე დღეს მძლეთამძლეა გარჯა, შრომა და ნაშრომის გაფრთხილება, შენახვა, პატრონობა, გამოზოგვა საჭიროებისამებრ და არა გაუმაძღარ სურვილისამებრ. ვარდ კი ასეთ. რა გითხრათ? ვით გაგახარეთ? წარმოიდგინეთ მაღალი, გაშლილი, გადატკეცილი შუბლი, სწორი, თითქოს საგანგებოდ ჩამოსხმული ცხვირი, მრგვალი მოძრავი ნესტოები, მოკმული ტუჩები და თვალები, ჭკვიანი, მეტყველი, ილიას თვალები, ხან მობიერნი, სათნოიანი, ხან მრისხანენი, ცეცხლის მფრქვეველნი. წარმოიდგინეთ ყოველივე ეს და თქვენ თვალწინ გეყოლებათ ცოცხალი ილია. ფოტოგრაფია წარძალოთ სრულ ყოფილად გადმოსცეს ადამიანის სულიერი სამყარო, მისი სულიერი მშვენიერება, მისი იდუმალ ძალთა მოძრაობა. ბევრისაგან გამიგონია, ილია მკაცრი, სასტიკი და ხშირად მკვახე ადამიანიაო. ტყუილად ხუმარ ამბობენ, რომ ოთარაან თქვრივი თვით ილია მხოლოდ კაბაში გადაცმულიო. ილია უფრო გულჩათხრობილი კაცი იყო, მაგარი, გაუტეხავი, ცოტათი ჯიუტიც, მაგრამ სასტიკი არა. აღსანიშნავია ილიას ბურადობა. ჩამოსულ ყველა უცხოელ მეცნიერთა თუ მწერალთა მასპინძელი მუდამ ის იყო. მეტად რეგულომად იკრიბებოდნენ სტუმარნი ილიაობას 20 ივლისს, ილიას სახელწოდების დღეს. ილიამ დაანება თავი ბანკს და მოაშურა თავის საგურამოს. აქ უნდოდა მოესვენა და დამშვიდებით გაეტარებინა დანარჩენი დღენი თავის მღელვარე ცხოვრების. ცოტათი მაინც აღედგინა დარღვეული ჯანმრთელობა. ილიას მეგობარი, ცნობილი გერმანელი მწერალი არტურ ლაისტი იგონებს. როდესაც საგურამოში მივდიოდი 21 აგვისტოს, არ ვფიქრობდი, რომ ეს იქნებოდა უკანასკნელი მისვლა მოხუცებულ მეგობართან, რომ ამით გათავდებოდა ჩვენი ხანგრძლივი, ნათელი და შეურყეველი მეგობრობა. ილია დაღონებული იყო, ენდოროდა სხეულის სისუსტეს და აწუხებდა საქართველოს სხვადასხვა კუთხის ზიანდები. დაბნეოდა სული, გარშემოწბნელა სიცივე მკვიდრობს ეხლა ჩემ გულში. აღარ მაქვს საზრდო სულისათვის მე არც სიძულში, არც სიყვარულში. ვისაც ვებრძოდი, ბრძოლად არ ხირდნენ. გვიან შევიტყვე ეს ცდომილება, ეხლა მათ საზიზღმ დაბალ მტრობაზეთ არც მეცინება, არც მეტირება. დაბნელდა სული, გარშემოწბნელა სიცივე მკვიდრობს ეხლა ჩემ გულში. აგვისტოს მიწურულს ილია და ოლღა თბილისში არიან და დღე-დღეზე აპირებენ საგურამოში დაბრუნებას. ოლღას დარდი აქვს გულშემოწოლილი, თითქოს წინასწარ გრძნობს რაღაც უბედურებას და ეხვეწება ილიას. მოწავალ საგურამოში. 1907 წლის 30 აგვისტოს დილისაც საათს ილია და ოლღა
ეტლში ჩასხდნენ და საგურამოსკენ გაემგზავრნენ. სად მიკრევა მდინარე მოწყენილ სიცოცხლისა ჩემს მცირეს ნავს რას არხევ სვირთ წუთისუფლისა რას შემამთხვე ვინცის აზრი შენის ცივის წყლის ტკბილი იესო გარდა მოხდა